საპატრიარქოს დაცვის თანამშრომლის მამუკა ჩხარჩხალიას მკვლელის სამართლიანად დასჯის მოთხოვნით დღეს აქცია გაიმართა. გარდაცვლილის მეგობრებმა და სტუდენტი ახალგაზრდობის დემოკრატიულმა ლიგამ აქცია მკვლელობის ადგილზე გამართეს. მამუკა ჩხარჩხალია საკონტროლო გასროლით სერგო სუხიტაშვილმა ვაკის საბურთალოს პოლიციის უფროსმა მოკლა. მკვლელობის თვითმხილველის გარდაცვლილის მეგობრის განცხადებით, სერგო სუხიტაშვილი იქვე მდებარე რესტორან ქვევქში ბავშვის ნათლობას აღნიშნავდა. ნაცვლელ მდგომარეობაში მყოფს შელაპარაკება მოვიდა საპატრიარქოს დაცვის თანამშრომელთან. ინციდენტი მკვლელობით დასრულდა. სუხიტაშვილს წინასწარი პატიმრობის ვადა 20 აგვისტოს ეწურება. როგორც ყოველთვის ჯალათურად იქცევიან, არღვევენ ყოველგვარ კანონს, მათთვის ადამიანის სიცოცხლე და ფასეულობას არ წარმოადგენს საერთოდ ქართველი სამართალდამცავებისათვის და ეს პიროვნებაც მოკლულ იქნა ისევე როგორც სანდრო გირგვლიანი, ამირან რობაქიძე, ვაზა გაშვილი, განცემლიძე და მკვლელი როგორც ყოველთვის ალბათ დაუსჯელი დარჩება. ეს აქცია არის პრევენციული ზომა იმისთვის, რომ წინასწარი ორთვიანი პატიმრობა რომ დასრულდება სერგო სუხიტაშვილის, მამუკა ჩარჩხალიას მკვლელის. მოსამართლემ და სასამართლომ მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება. ეს არის პრევენციული ზომა, რომ ჩვენ გვახსოვს, უყურებთ და ველოდებით სამართლიან გადაწყვეტილებებს.